კარალოკის ხე, კარალოკი არა შუაში, ბროწეულის ხე, რომელსაც ჩვენ და გასაკვირად და ესეთი ფერი აქვს ნაყოფ. ბროწეულის არ თუ ვაფშე წითელია და რატო არის ამ ფერი, არის დაუნწიფებელია ეტყობა, ხო, იასნია რა, ეგ ბაზარია. უეჭველი დაუნწიფებელია და მაკმონჩია. აი დავაკვირდეთ ახლა, ახლოდან არ ვიცი, ახლა ვერა ხტები. კამერა მიჭირავს ხელში, მაგრამ მივახლო კადრს. პროწეულის ხე ნაყოფი, რომელიც ჯერჯერობით დაუნწიფებელია და თეთრია, მე გაწითლდება ნელ-ნელა და შიგნით გარედანაც წითელია და შიგნით ნაყოფი წითელი აქვს პროწეულს. მოკლედ ამ ბაღში, ეზოში ძალიან ბევრი რამეა რა. პროწეული, კარალოკი, ლეღვი, იქით ყურძენია რა, ამე რუმე და ჰოაზე ხარ, ესეთი პონტია რა. ვითომ მდიდარი ბაღია და არა და არაფერი არასხია, წესიერად იმ ყველაფერი რაღაც ისე არის რა. აი ახლოდან ნახოთ ბროწეულის ხე. პაროსკი ნი პომню точно как называется, по-моему, гранат называется, да. Гранат, да. Точно, да, так называется. Хороший фрукт гранат. Я тут не, если честно сказать, не люблю, но